ქართულ პოლიტიკას ბევრი პარადოქსი ახასიათებს, მაგრამ ალბათ უფრო მეტად გამორჩეული კონფლიქტების საკითხებს უკავშირდება. რუსეთის მიერ უკრაინაში შეჭრის შემდეგ საქართველოს ხელისუფლება გვეუბნება, რომ ის არის გარანტორი მშვიდობის ამ ქვეყანაში და საქართველოს მოსახლეობას გამუდმებით მეორე ფრონტის დაწყების შიში ამყოფებს. მეორე ფრონტის დაწყება ბრალდება ოპოზიციას, არასამთავრობო ორგანიზაციებს, შვეიცარიულ ბანკებსაც კი. როდესაც საუბრობთ პასუხისგებლობაზე, მეორე ფრონტის გახსნაზე, პასუხისგებლობა საქართველოს ხელისუფლებას ეკისრება. ამასობაში საქართველოს ხელისუფლება 2008 წლის ომსაც პოლიტიკურ ინსტრუმენტად იყენებს და გვეუბნება, რომ მისი თავიდან აცილება შეიძლებოდა. ეს მაშინ, როდესაც რუსეთმა უკრაინაში კიდევ ერთხელ გამოამჟღავნა, რომ მას ძალიან დიდი ხნით ადრე ჰქონდა დაგეგმილი ეს აგრესია. თუ 2008 წლის ომის თავიდან აცილება შეიძლებოდა, რატომ ვერ აიცილა საქართველოს ხელისუფლებამ საოკუპაციო ხაზის ბორდერიზაცია? რატომ ვერ აიცილა დაკავებები ამ გამყოფ ხაზზე? რატომ ვერ აიცილა გიგა 82-ის და არჩილ ტატუნაშვილის მკვლელობები? ან რატომ ვერ ავირიდეთ მდინარე ენგურში ადამიანების ჩახრჩობა, როდესაც ისინი გამყოფი ხაზის გადმოკვეთას ცდილობდნენ? ეს ყველაფერი მაშინ, როდესაც საქართველოს ხელისუფლება ამტკიცებდა, რომ რუსეთთან ურთიერთობებს არეგულირებდა. ქართული პოლიტიკის კიდევ ერთი პარადოქსი ის არის, რომ საქართველოს ხელისუფლება და ზოგადად პოლიტიკური კლასი გვეუბნება, რომ არ არსებობს ქართულ-აფხაზური ან ქართულ-ოსური კონფლიქტი და არსებობს მხოლოდ ერთი ქართულ-რუსული კონფლიქტი და შესაბამისად სახელმწიფოს მთავარი პოლიტიკა დეოკუპაცია უნდა იყოს. თუმცა საქართველოს ხელისუფლება დუმს, როდესაც რუსეთი ცდილობს ხელში ჩაიგდოს ბიჭვინთის სამთავრობო აგარაკები და მის გარშემო მდებარე ჰექტრობით მიწა. საქართველოს ხელისუფლება ასევე დუმს, როდესაც აფხაზეთში რუსეთი ცდილობს საბოლოოდ გააკონტროლოს იქ იქაური უძრავი ქონება, სატრანსპორტო თუ ენერგეტიკული ინფრასტრუქტურა. პარადოქსია, რომ აფხაზები და ოსები დები და ძმები არიან, თუმცა არც პოლიტიკურად და არც საზოგადოებრივად ჩვენ არ გვაინტერესებს მათი საჭიროებები, წუხილები და ინტერესები. მაგალითად, შეიძლება ოკუპანტ ქვეყანასთან ვაჭრობა და ამით მიღებული ეკონომიკური ზრდით ტრაბახი, მაგრამ არ შეიძლება და საქართველოს კანონმდებლობით აკრძალულია ოკუპირებულ ტერიტორიაზე მცხოვრები ადამიანების მიერ ვაჭრობა და ეკონომიკური საქმიანობა. პარადოქსია, რომ ჩვენ არ გვაქვს კონფლიქტი აფხაზებთან და ოსებთან, თუმცა მათთან შერიგების სახელმწიფო მინისტრის აპარატი გვჭირდება. ჩვენ ვიცით, რომ აფხაზეთსა და ცხინვალის რეგიონში მცხოვრები მოსახლეობის დიდი ნაწილი რუს სამხედროებს თავიანთი უსაფრთხოების გარანტად მიიჩნევს. ჩვენ ვითხოვთ დეოკუპაციას და ამ რეგიონებიდან რუსი სამხედროების გასვლას. თუმცა საქართველოს ხელისუფლებას იქ დარჩენილი მოსახლეობისთვის არაუხსნია დეოკუპაციის პირობებში როგორ დაიცავს მათ უფლებებს და უსაფრთხოებას, როგორ უზრუნველყოფს მათ განვითარებას ან ძალაუფლების გადანაწილებას. მშვიდობა და კონფლიქტების მოგვარება მხოლოდ ხელისუფლების საქმე ვერ იქნება. ეს არის სახელმწიფოებრიობის საქმე და მასში მონაწილეობა უნდა მიიღოს კონფლიქტებით დაზარალებულმა მოსახლეობამ, მთლიანად საზოგადოებამ და პოლიტიკურმა სპექტრმა. თუმცა პოლიტიკურმა პოლარიზაციამ და ავტორიტარულმა ტენდენციებმა სრულად შეჭამეს ის სივრცე და დრო, სადაც ამ საკითხებზე მსჯელობა და თანხმობის შენება უნდა მომხდარიყო. საქართველოს კონფლიქტებს აქვთ საერთაშორისო და უსაფრთხოების განზომილება, მაგრამ მათ აქვთ ასევე პოლიტიკური იდენტობის, ეთნიკური ტრავმების განზომილება და ძალიან მნიშვნელოვანი ისტორიული შემადგენელიც. აი ამ ყოველივეს გადაჭრა კი მხოლოდ დეოკუპაციის ლოგიკით შეუძლებელი იქნება. რთულ კონფლიქტებზე მუშაობას სჭირდება ისეთი სოციალური და პოლიტიკური ცვლილებები, როდესაც დაპირისპირებული მხარეები შეძლებენ ერთმანეთის დანახვას, ურთიერთ აღიარებას, საერთო ინტერესების გამოკვეთას და უთანხმოებების თუ უთანასწორობების სწორედ დიალოგისა და მშვიდობიანი გზებით გადაჭრას.